აქვე კიდევ ერთი სამყარო. ბოლო სამყარო არის მომავლის სამყარო. მე ახლა სანამ სცენაზე ამოვიყვანდი ჩემს მომავალ პირველ კლასელებს, მინდა კიდევ თქვა. ჩემი მომავალი პირველ კლასელები არის მეთორმეტე კლასელი ნინო ადეკიშვილი, ჩემი მეთორმეტე კლასელის ძმა, ამავე დროს ნინო ჩემი ნათურულია, მისი ძმა და მე ძალიან მიხარია ნინო, რომ შენი შვილის, შენი ძმის მასწავლებელი ვიცნები. ჩემი მომავალი მასწავლებელი, მოსწავლე არის ჩემი მერვე კლასელი მარი ადეკიშვილი, მარის ძმა. ერთი თვის წინ მარი ფეისბუქზე დამიტოვა ასეთი შეტყობინება, რომ მე ნამესწავლებელო ამაყიბარო, რომ ჩემი ძმის მასწავლებელი იქნებიო და მარი შეიძლება ეს მე ვარ ამაყი, რომ თქვენ ამირჩიეთ და არამარტო თქვენ, სხვა სამიანთი შვილების მასწავლებლად. მე ძალიან დიდი მადლობა გინდა გითხრათ თქვენ, რომ ამირჩიეთ თქვენი შვილების მასწავლებლად. მე ვეცდები გავამართლო ის იმედები, რაც ჩემს მიმართ გაქვთ, ახლა მითხრა პირველ კლასელებს ხოლო სცენაზე. ხოლო პირველ კლასელებს. ჩამქოთ და ვიცე სიტყვა მეჩამიცი რა სიმღერა არის.